რა? რო დაგწოვდი რა მოხდა? აუ ბიჟო, ეგ არ გაახსენო, გაშერდი მაგარი. დიდი რა მიდეთ მოკე. არა ბიჟო, ღლეობა არის მაგარი რა, მაგარი ღლეობა. რა მოხდა არა დიდი. აუ იცი, ამ გარქი მოგიყვები ორი, ეხლა რა მოხდა? ბიჟო, დაგცაობდი რა. დაგცაობდი და მაგის დედის მუდლები მოუდგან. ბიჭო, ქალი ჩამიჯდა მოკლე ქაბა ესვა. მაგარ მოკლე ქაბა ესვა, ეს მომაძევინე რა, გასული გაჩი რა. ხო რა? ეგეთი ქაბა ესვა რაღაცა გასო და წაიყვანე რა. მე ვთქვა რომ ზნორში რამდენად წაიყვანეო, ლაგადეხში ვიყავი, ლაგადეხში. ხო და მე ვთქვა ზნორში წაიყვანე, ამდენად წაიყვანე. ხო და მე ვთქვა შენი რამდენი უთხარ რა? არა ფული ბიჟო 5 ლარი უთხარი, როცა იქ წასვლა 10 ლარი, 20 ლარი უნდა იქ წასვლა. კაი, გაშიხარ ხო. მე ვთხარი ფული არ გინდა ძამოდი ისე ძაგიყვან მეთქი რა. წაიყვანე და გზაში ალაზნის ხიდში რომ მივედი, ალაზნის ხიდი მივედი და ხელი მოგიდე ფეხზე. ქალმა უთხრა, აქ არაო ძავიდეთ სახლში ვიდგნაო. მე ვთქვა ბიჟო ზავიდეთ მე. ზავიდი გასო, შევედი სახლი მოუთხრა დედის მუდელი, იმდენი მაგარი სახლი, იმდენი მაგარი სახლი. აქეთ რაღაცები, აქეთ ტელევიზია, რაღაცა დიდი რაღაცა კედელზე ჩამოკიდებული მაგარი სახლი და ეს ქალი ეუბნება შენი დრაგი ისა, შენი დრაგი თუ როგორ უთხრა დივან გრესლოზე დაჟექი. მე ზავდექი და დაჟექი და ამ ქალი მეუნება ეხლა შამპანური დავლიოთ მე და შენ. მე ვთხარი გარგი დავლიოთ. ავდექი გასო, დავჟექი. ხო და თურმე შამპანური კი არა, იმის დედის მუდელი მოუდგან თავის ქმართან გასულა. ხო და გავიხედე გასი მოდის, აი გასი, დიდი გასი მოვიდა, იმხელა გასი იყო იმის დედის მოდელი. და მე უთხრა რომ შენ ჩემი ცოლის მოძღნა უნდა და შენი დედის მუდლებში მოგიტღნავს. რა უნდა გააგეთო? ადექი გარებისკენ გაიქეცი, დაქეთილი იყო მაგის დედა მოთხრა. დაქეთილი იყო გარები და მე ვთხარი ფანჯრიდან გადახდე მოგდები. მაღალი იყო, მაღალი. ვერ გადახდები ფანჯრიდან ბიჟო. მაღალი იყო ხო და მე ვთხარი ან მოგვდები, ან მოიძღნები. სხვა გზა არ არის თქო რა. ხო და რაღა გააგეთებინა და ავდიხი და დავჟექი ისევე დივანზე. დავჟექი და ეს კაცი მეუბნება რომ როგორ ახარ? მე ვთხარი კარგად ავარ, შენ როგორ ახარ? მე ეხლა დედის მუდლებს მოგიძღნამო ესე უთხრა. აი ეგრე კარგად ვიქნებიო. ვიძახი რა უნდა რა, ჩემი ღლე უნდა. რა ჩემი ღლე უნდა. მე ვთხარი ბიჟო რა გინდა თავ დაანებეს, რა გინდა ქალი მოგიყვანე უფასოდ სახლში, რა ჩემი ღლე გინდა. ღლეზე მგიდიაო, გაიხადე შარვალიო. მე ვთხარი ბიჟო რა გინდა ჩემ ჟუჟღანი შარვალი დაანებე რა თავ. გაიხადე თორე დედას მოგიტყნა. გავიხადე. ეხლა ვითხრა, გაიხადე დურუსუგიო. მე ვთხარ ბიჟო, გასო, ამხელა გასიხარ, რაც გინდა ჩემს ღრენიან დურუსუგი. გაიხადე თორე დედას მოგიტყნა. გავიხადე. მერე მითხრა ბიჟო წაიგუზეო რა. აი ეგრე და აძექი და წაიგუზე. წაიგუზე და ამოიღო ღლე ქონა იმის დედა შევეცი სად გაეზარდა მაგის გამსდელი მოუთხრა. დიდი ღლე. წაიგუზე ეს დუმები ესე გადაძია ხელით. მიაჯირა მოუჯირე, მიაჯირა მოუჯირე. მე მერე ქარს დაუძახა. ქარო მაიტა ერთი მაგრადე ცოდა შავჯრა არ შადის. ვალა მე ვთხარ გასო რა უნდა შაჯრა შენი ჯირი მე მოდი ხორცი არ გაჯრა. მიაჯირე ერთხელ იქნება შევიდეს. რომ მიაჯირა აღარ მოუჯირე. და სულ თვალებიდან სულ დირილები და დირილები წამოვიდა. ეგრე იყო რა. კიდე წამოს ლოჟი. მეორე წამოვიდ იქ აღარ წავიდეს, იმას მოუთხრნამს დედის მუდლები. გავლით აღარ წავა იქ, აღარ გაივლი. თელავიდან მომვალე, თელავიდან. შენ დრაკ დააღენე.